Hey, მოლსაც მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ Fortnite-ს, მაგრამ ეს უბრალოდ Fortnite არ არის, მეგობრებო. დღეს მე გასწავლეთ როგორ ჩახვიდეთ რუკის ქვეშ. Ну, ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ მაინც რომ მოდი ახლა პირველ რიგში, მოკლედ თავი აქ მოხვიდეთ. ხო, მოკლედ დაიცეთ, სან დავიწყებს. ჩემ გაკეთებული არის ეს გააკეთე. ამ ეს გააკეთა Orange Guy, ანუ YouTube-ს თუ გაინტერესებს ნახეთ რა. არ ვიცი, შეიძლება მაგარიც არისო, მაგრამ არ ვიცი. მოკლედ აქ მოხვალ პირველ რიგში. დავიწყოთ რა ახლა. ხო, შეიძლება ბანი დაგედოთ სასე რომ არ გააკეთოთ ესა. ანუ Playground-ში თუ უნდა გააკეთოთ, მაგრამ ისე არ გააკეთოთ. და რავი რა. ახლა მოდი გავაკეთოთ ეს. მოკლედ ჯერ ამ აქ და ანუ დაგჭირდებათ Mounted Torrent-ი. ანუ აღარ უც თამაში თუ არ უკვე. შეიძლება მოაშორებს ამის გამო, მაგრამ მაინც. მოკლედ. მე ამ აქ დაჭირდებით ესე. ცოტა იქით გაიხედავთ. აჰა, და ჩამოყვეთ. ახლა რა თავი ის არის რომ თხიად უნდა იყოს რა. თუ ახოს თუ მოედეთ ხო? შეიძლება მოკლედ და ასე რომ აი აი აი. აი თუ ხედავთ ხო? შეიძლება მოკლედ ასე რომ თხილები უნდა იყოს რა. აი რა ვიცი რა. ო, შეიძლება მოკლედ. აი ამას ისახსენებს. მოკლედ არის სადღაც ეს რაღაცა. ანუ ვერ ნახო სად არის მოკლედ. აი არ ჩანს რა ისეთ ადგილზე არის და მაგის გამოკვდები რა. ან ეს რა მოდი ახლა ერთი Mounted Torrent-ი მაგ კიდე ერთხელ ცადოთ და უკეთსა დაგიხსნით ახლა. ანუ ეს განახეთ როგორ მუშაობს. ახლა მოდი დავაშოთ და განახეთ როგორ მუშაობს. კე მოკლედ ესე იღებთ ახლა. მე არ ვიცი რა. შეიძლება ამის ანუ შეიძლება ნიშნულობა არ აქვს, მაგრამ აიღეთ მეტალი. დაადეთ ესე, ანუ მეტალის ისა, მატერიალი. მეცე მე ტრაფი რა, აი ეს დაადეთ ესე. აი როგორც ხართ ახლა, ანუ ისე არ უნდა იყოს, რომ თქვენ ახლა აქედან არ დადოთ, იმიტომ რომ იქი თუ იყურება, ხო? შეიძლება ვერ დაჯდეთ ზედ და რავი რა, მოკლედ. ახლა ნახეთ, მე რა შვებით, ჯდებით ზედ. და მე ცოტათი ქვემოთ იყურებით. მოკლედ, ახლა რამეს შევეხო კლალი ვარ, აი ისა დარის. ეს რაღაც ინვიზიბლია რაღაცა და ვერ გავიგე რა არჩი. აი მაგალითად ხა რომ მინდა გავიდე ხო? აა მას მივედი ხო და მაგითო მოკლე. მოკლე რაღაცნაირად შეგიძლიათ გამოძვრეთ რაღაცნაირად და ანუ შეგიძლიათ მოკლათ ადამიანი ჩაოლებრივად. ძაა მაგარი გლიჩია. ანუ შეიძლება ამ Epic Games-ში ანუ გამოასწოროს ეს გლიჩი, მაგრამ მე თუ არ გამოასწორებენ ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ძნელია. როკის ქვე ანუ რუკის ქვემოთ რო ჩახვიდეთ, მაგრამ ეს ისეთი მარტივი გლიჩია, რომ ამაუდით ყველაფერი შეგიძლიათ რა. ამაუდით რა ამ გლიჩით. უმარტივესია, რომ რუკის ქვემოთ ჩახვიდეთ. მოკლედ დღესაც ეს იყო მეგობრებო. ისეც მოგეწონათ. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო. აბა კარგი იყოთ.